Marjanishvili's Moedanze, Germanili Tqvebis mier ashenebul sakhshi, ik sadats 1957 tsilidan 1992 tslamde tsnobili baletis motsekave da koreografi Vakhtang Chabukiani tskhorobda, dges misi sakhmuzeumia. 27 tebervals ზუსტად დღეს მუზეუმში განახლებული ექსპოზიცია გაიხსნება, კედელზე კი პირველად გამოჩნდება ვარსკვლავი, რომელიც ვახტანგ ჭაბუკიანის სახელს ატარებს. ამ და სხვა დეტალებზე თბილისის მუზეუმის გაერთიანების გენერალური დირექტორი ნინო სანადირაძე გვესაუბრება, რომელიც ახლა სტუდიაში შემოგვერთდება. მოგესალმებით და დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დაბრუნდით. Სახლში, რომელშიც ვახტანგ ჭაბუკიანი ცხოვრობდა, უამრავი ნივთი ინახება დაწყებული მაესტროს, ასე ვთქვათ, ხელჯოხით და მისი პირადი ნივთებით, ასევე მისი ორიგინალი კოსტუმებით დამთავრებული. Რა ამბებს მოგვითხრობს ის ნივთები, რომელიც დღეს უკვე გამოიფინება და განახლებული ექსპონატების სახით წარდგება დამთვალიერებლის წინაშე? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმებით თქვენ მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის და დღევანდელი დღის აღნიშვნისთვის. დღეს, გარდა იმისა, რომ გაიხსნა ვახტანგ ჭაბუკიანის ახალი განახლებული სივრცე, ჩვენ აღნიშნავთ ასევე ტრადიციულად, როგორც ვახტანგ ჭაბუკიანის თაყვანის ცნობები აღნიშნავდნენ 107 წლისთავის მისი დაბადების დღიდან. დღევანდელი გამოფენა, გარდა იმისა, რომ იეცხნა ვახტანგ ჭაბუკიანს, მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ პირველად გამოიფინა საცავში შენახული კოსტიუმები და მისი სასცენო მოღვაწეობის ამსახველი მასალა, როგორიც არის სასცენო კოსტიუმები და პირადი ნივთები. ასევე ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ საექსპოზიციო დარბაზში, რომელიც მხარდაჭერილი იყო თბილისის კულტურის საქალაქო სამსახურის მიერ, ეს პროექტი განახლდა მთლიანად საექსპოზიციო დარბაზი, შეიცვალა მუზეოგრაფია, განათება, ტექნიკური პირობები შეიცვალა მთლიანად და პირველად გამოიფინა ახალი ექსპოზიციისა და მუზეოგრაფიის პირობებში კოსტიუმები დაცული და სტანდარტული წესით, როგორც თანამედროვე მუზეოგრაფია მოითხოვს. ასევე მნიშვნელოვანი იყო, რომ გამოიფინა პირადი ნივთებიც, როგორიც არის მაგალითად ვახტანგ ჭაბუკიანის ტრადიციული ჩემოდანი, რომელსაც ის იყენებდა მგზავრობისას და განსაკუთრებულად არჩევდა კოსტიუმების გადაადგილების უსაფრთხოებისთვის. გამოიფინა მისი ფოტოები, რომელიც დაცული იყო სხვადასხვა არქივში და მათ შორის ჭაბუკიანის ფონდში. ამიტომ გარდა იმისა, რომ პირველად მაყურებელი დამთვალიერებელი ნახავს, ასევე ჭაბუკიანის მუზეუმს შეემატა ახალი საგანმანათლებლო პროგრამაც, რომელიც უკვე იმ კვირიდან დაიწყებს მუშაობას სხვადასხვა ასაკის დამთვალიერებლისთვის. აი ამ საგანმანათლებლო პროგრამაზე შეგეკითხებით, რა ახალი მიდგომებია, რომელ ასაკობრივ ჯგუფზეა გათვლილი და თქვათ, როგორ არის გადანაწილებული ეს ინტერესი? რაც ახლეს მიდგომას, როგორი უნდა იყოს სახლმუზეუმებისა და თბილისის მუნიციპალური მუზეუმების განვითარების გეგმა, მთელი ჩვენი კონცეფცია დევს იმაში, რომ იყოს საგანმანათლებლო პროგრამები და ძალიან ბევრი ადამიანისთვის მიმზიდველი, არა როგორც მუზეუმები, როგორც შემნახველი და დამცველი, არამედ მუზეუმები, რომელიც იქნება აქტიური და ესეთი ურთიერთდიალოგის საფუძველზე ჩართული. სხვადასხვა ტიპის საგანმანათლებლო პროგრამა იქნება და 9 მუზეუმში შეიქმნება წლის ბოლომდე. ეს იქნება პროგრამები, როგორც პროფესიული ინტერესის მქონე ადამიანებისთვის, მიუხედავად ასაკისა, ბალეტისა და სცენოგრაფიის მოყვარულებისთვის, ასევე ქორეოგრაფიული სტუდენტებისთვის, სკოლის მოსწავლეებისთვის და ასე შემდეგ. რა საინტერესო. ერთი ექსპონატია განსაკუთრებით მინდა ის ძალკი აღნიშნოთ, არის სერტიფიკატი, საერთაშორისო კოსმოსური კატალოგის სერტიფიკატი, რომლის მიხედვითაც შეიძლება არ იცოდეს ამ შესახებ. ერთ-ერთ ვარსკვლავს, უსახელო ვარსკვლავს, რომელიც გედის თანავარსკვლავიჩი იყო, ხო, თუ არ ვცდები, ეწოდა ჭაბუკიანის სახელი. როდის მოხდა ეგ? 2003 წელს მოხდა. არა, 96 წელს მოხდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი და ეს რაღაცა სიმბოლურიც არის, ხო, ვახტანგ ჭაბუკიანი მიწაზე და სცენაზე როგორც ვარსკვლავი და ვახტანგ ჭაბუკიანი ცაზე როგორც ვარსკვლავი. თუმცა არსებობს ესეთი პირადი მოგონება, რომ მე მოვევლინე ქვეყანას როგორც კომეტა. ჩავიქროლე. კი, ზუსტად კედელზე, რომელსაც გამოსახულია ეს ვარსკვლავი, ჩვენ ძალიან დიდ კედელზე გამოვიტანეთ ეს ვარსკვლავი. ესეთი მისი შეუდარებელი ნახტომიც არის წარმოჩენილი, როგორც ესეთი ცასთან მიმართებაში. ასევე ნახსენებია ფილმიც, ხო, ვახტანგ ჭაბუკიანზე ფილმიც, რა მოტივად გაყვება ამ ეს. კი, დარბაზში თანამედროვე სცენოგრაფიის და მუზეოგრაფიის გათვალისწინებით დამონტაჟებულია დიდი მონიტორი, სადაც მიდის კადრები ვახტანგ ჭაბუკიანის არქივში დაცული მასალებიდან და ჩვენ ურთიერთ
უცნობი მასალაა, უცნობი. არქივში ინახება საქართველოს ეროვნულ არქივში და ზუსტადაც მადლობა ამისთვის ეროვნულ არქივს ვისარგებლობ შემთხვევით, რომ მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ მოვიპოვეთ ამ მასალის გამოყენების უფლება, რა თქმა უნდა საავტორო უფლებების დაცვით. შესაბამისად მუდმივად გარდა იმისა, რომ დაათვალიერებენ და ნახავენ კოსტიუმებს, რომელიც გარდა იმისა, რომ ახტან ჭაბუკენი ატარებდა ამ კოსტიუმებს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანების მიერ არის შექმნილი, მაგალითად ჩვენთან ინახება სოლიკო ვირსალაძის მიერ შექმნილი ესკიზის მიხედვით შექმნილი კოსტიუმი. სცენაზე დარბაზში ასევე ნახავენ კადრებს ზუსტად ამ სპექტაკლებიდან. შარშენ აგვისტოს ჩამოყალიბდა მუნიციპალური მუზეუმების გაერთიანება, ცოტა მოდი წარსულში გავიხედოთ, რომელსაც 9 მუზეუმი აერთიანებს, ასე ვთქვათ, ერთი სახურავის ქვეშ მოექცა ეს 9 მუზეუმი. რა მიზანს ემსახურება ვისაუბროთ ამაზე და რომელი მუზეუმები არის, რომელიც ერთი კოლგის ქვეშ აღმოჩნდა? ეს არის მუზეუმები, რომელიც თბილისის მერიის დაქვემდებარებაში არსებობდნენ. და ზოგიერთი მათგანი 40 წელზე მეტი არსებობს, ზოგიერთი ცოტა ახალგაზრდაა. და რა კრიტერიუმებით შეირჩა ეს 9 მუზეუმი? ეს 9 მუზეუმი, რომელიც იყო მუნიციპალური მუზეუმები, გაერთიანდა, ეს არის თბილისის მერიის ინიციატივითა და კულტურის საქალაქო სამსახურის ინიციატივით ეს გაერთიანება შექმნილი. და გაერთიანების მიზანი არის, ესეც სრულიად გასაგები, ძალიან ბევრი ადამიანისთვის. გაერთიანების მიზანია არსებული კულტურის რესურსები, რომელიც ამდენი ხანია ქალაქში არსებობს და ძალიან ბევრისთვის უცნობია, მოექცეს ერთიან რაღაცა სოციოკულტურულ სივრცეში და ზუსტად ეს რესურსები გახდეს საგანმანათლებლო კომპონენტით დატვირთული და ასევე ძალიან ბევრი ადამიანისთვის იყოს მიმზიდველი. აი, საინტერესოა, რა მდგომარეობა დაგხვდათ ამ სახმოზეუმებში თქვენს ხელმძღვანელობამდე, რა სიტუაცია? ნუ მეტნაკლები შეიცვალა. მეტნაკლებად შეიძლება უკეთეს მდგომარეობაში იყოს ზოგიერთი, საჭიროებდეს ერთ-ერთი უძველესია ილია ჭავჭავაძის. კი, ილია ჭავჭავაძის მემორიალური მუზეუმი გვაქვს ესეთი. ჩვენ 9 მუზეუმს ვაერთიანებთ. ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი სახელები ეს მუზეუმი. ეს არის ილია ჭავჭავაძის, ნიკოლოზ ბარათაშვილი, გალაქტიონ დავითაძე, მერაბ კოსტავა, თოჯინების მუზეუმი გვაქვს ესეთ. ასევე რამდენიმე ძალიან დახურულია, ძალიან საინტერესო. გვაქვს კოტე და სოსო წერეთლის მუზეუმი, ზაქარია ფალიაშვილის მუზეუმი და მიხეილ ავახიშვილის მუზეუმი. ამ სახელების უკან დგას საქართველოს ისტორია ძველესიდან უახლესამდე, თუმცა ეს ეპოქალური ისტორიაა, ხო? ილია ჭავჭავაძიდან თუ დავიწყებთ, მერაბ კოსტავამდე და სოსო და კოტე წერეთლამდე მოვდივართ. შესაფასებლად ძალიან ძნელია ეს ერთიანად ყველა შეაფასო. არის სხვადასხვა ტიპის სიძნელეები, როგორიც არის რაღაცა თანამედროვეული სტანდარტები, ძალიან ბევრი შენობა არის არეაბილიტაციო, გასახლებელია მუზეოგრაფია, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის მატერიალური რესურსი, კულტურული მემკვიდრეობის ობიექტების თვალსაზრისით და იმ ადამიანების უმრავლესობა, რომელსაც ძალიან უყვარს და ბევრი წელია მუზეოგრაფში მუშაობენ და დღემდე მოიტანეს, იმიტომ რომ ამ მუზეუმებმა ძალიან ბევრი თანამედროვე ისტორიისთვის და თანამედროვე თბილისისთვის მნიშვნელოვანი სავალალო შედეგებიც გადაიტანეს თავიანთ თავზე. ამიტომ ძალიან დასაფასებელია ეს ყველაფერი, აქამდე მოვიდა ესეთი სახით. თუმცა გვაქვს ძალიან ბევრი სირთულე. და სიახლეც რო გითხრათ, რა გაკეთდა აი აგვისტოს პერიოდიდან დღემდე? აგვისტოს პერიოდიდან მასაყოლად ძალიან რთულია, თუმცა ეს ერთდროულად მიმდინარეობს სხვადასხვა ტიპის სამუშაოები, როგორიც არის კატალოგიზაცია, როგორიც არის დათვლა, აღწერა და ფონდების შეჯერება. გვაქვს პატარ-პატარა სირთულეები ამ თვალსაზრისით, გვაქვს ესეთი დიდი რეორგანიზაცია კადრების თვალსაზრისით, ცენტრ საგანმანათლებლო პროგრამების სამსახური ჩამოყალიბდა მთლიანად და მთლიანად თავიდან ვიწყებთ ამ პროგრამებზე მუშაობას, იმიტომ რომ ეს არ უნდა იყოს მოვიდე ჯგუფი, რომელმაც დაათვალიერა, მოისმინა ეს რაღაც გრესტომატიული ტექსტები, არა მთლიანად ეს პედაგოგიდის ინსტიტუტი, სრულიად სხვანაირად და ეს აღარ იქნება ეს გიდი, რომელიც უყვება და ბავშვები, რომელიც დადიან ფეხის წვერებზე. ამიტომ ეს იქნება ეს მთლიანად ჩართული, სრულიად აქტიურ პროცესში. პირველი ეს განახლებული მუზეოგრაფია, ეს არის ვახტანგ ჭაბუკიანის მუზეუმი, თუმცა დაწყებულია ილია ჭავჭავაძის მემორიალური მუზეუმის ჯავახიშვილის შვიდში კვლევითი სამუშაოები მსადებით რეაბილიტაციის პროცესისთვის. თუმცა გვაქვს კიდე სხვადასხვა ტიპის სიახლეები, როგორიც არის სასო წერეთლის მუზეუმს დაემატა კოტე წერეთლის სახელი და ძალიან შემდგომაზე გაეგმოთ კოტე წერეთლის ადმი მიძღნელ სამეცნიერო საერთაშორისო კონფერენციას, რომ კოტე წერეთლის ღვაწლი ძალიან დიდია არამეული და ებრაული კვლევების საქმეში.
რამდგომარეობაშია თავად ექსპონატები ის ნივთები რომლებიც მუზეუმში ინახება ის ზოგადი მდგომარეობა როგორი არის აღწერა თუ არის ასე თქვა გაკეთება კი როგორ არა აღწერა ნუ ჩვენ პირველი რასაც ვაკეთებთ ეს თანამედროვე და არა და ჩვეულებრივი პროცედურა ეს არის ფონდების შეჯერება ვითვლით შემოსულობათა ციგნებისა და ინვენტარიზაციის ციგნების მიხედვით და ეს ვაერთიანებთ რესურსებს და არა კოლექციებს. ძალიან ხშირად გაიშხერა ხოლმე კოლექციების გაერთიანების თემა. ეს შეუძლებელია განსაკუთრებით მემორიალური მუზეუმების სივრცეში. ვაერთიანებთ რესურსს, რომ ერთიანი ძალები ცხრავე მუზეუმმა წარმოადგინოს ის საზოგადოებრივი საკითხები, რომელიც მნიშვნელოვანია. 2017 წლისთვის დაგეგმილი გვაქვს ძალიან ბევრი რამე. რამდენიმეს მოუყვები, ემზადებით ილია ჭავჭავაძის 200 წლის იუბილესთვის. წელს გვაქვს იუნესკოს ეგიდით გამოცხადებული ბარათაშვილის ასევე 200 წლის იუბილე, ილია ჭავჭავაძის 100 წლის იუბილეა. ცოტა მომუმატე ასაკი და ემზადებით თოჯინების მუზეუმის 80 წლის იუბილესთვის. თოჯინების მუზეუმი 36 წელს დაარსდა და ესეთი პარადოქსული თარიღია ხოლმე, როცა მე ხშირად გასმით ვამბობ ხოლმე, რომ 1926 წელს თბილისში დაარსდა სათამაშოების მუზეუმი. ძალიან საინტერესო. კი, და ეს ძალიან საინტერესო დადგენილებაა. ეს ყოველშეურის გარდა იმისა, რომ ეს მუზეუმი ცნობილია თავისი თოჯინებით და ნუ ყველა მიცის, ვინც ყოფილა, ყველა ახსოვს ეს ცნობილი ექსპონატები, ხო, მეჩონგურე ქალები, მარინე. მაგრამ ჩემთვის გარდა იმისა, რომ ეს თოჯინები როგორც ექსპონატები, რომლის შეჯერებაც მიმდინარეობს ახლა და იმედია შვიდობენ დამთავრდება ყველაფერი, გვაქვს აი უნიკალური საარქივო მასალა, რომელიც დუბანიშვილის მიერ არის მოძიებული ექსპედიციების დროს. თოჯინების მუზეუმის დაარსების დღიდან მუზეუმი აკეთებდა სხვადასხვა ტიპის ექსპედიციებს საქართველოს რეგიონებში და სოფლებში. და გარდა იმისა, რომ აღწერილია თოჯინები, აღწერილია თამაშობების ისტორია. ჩვენ ერთ-ერთი საგანმანათლებლო პროგრამის შექმნას ფიქრობ და ზუსტად ერთის მხრივ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის დაცულობის თვალსაზრისით და მეორე მხრივ ზუსტად ამის პოპულარიზება და გაცნობის თვალსაზრისითაც. ძალიან საინტერესო პროგრამები იქნება დაწუნებული ვარ, ეს კრეატიული მიდგომა, ასე ვთქვათ, ახლებული მიდგომა ძალიან ბევრი ისეთ სივრცეს გააცოცხლებს, რომელიც ასე ვთქვათ, ყურადღების მიზნმა იყო დარჩენილი უსამართლოდ და წარმატებებს ისურვებს. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის ალბათ სკოლის მოსწავლეებისთვის, რომლებისთვისაც ასე თუ ისე ცოტა მოსაწყენია მუზეუმებში სიარული მათთვის ახალისო გავხდოთ. ზუსტად იმიტომ, რომ თანამედროვე ტენდენციების მიხედვით სავალდებულო გასაგაკვეთილო პირიქით ახალისო უნდა იყოს აქტიურად უნდა იყოს ჩართული და თითანაც უნდა მიიღონ აი რაღაცაში სხვადასხვა ტიპის პროდუქტის შექმნაში მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მაყურებელს შევახსენოთ, რომ ნინო სანადირაძე თბილისის მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი სტუმრობდა ცე სტუდიას. ჩვენ კი შეგვიძლია გადავიდეთ გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ვიხილოთ ახალი ამბები ხელოვნების და მეცნიერების სფეროდან.